ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეთანიაჰუს მხარდამჭერებსა და მოწინააღმდეგეებს შორის დაძაბულობა მას შემდეგ იმატა, რაც 2 ივნისს საღამოს ნეთანიაჰუს ოპონენტებმა ახალი კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით შეთანხმებას მიაღწიეს. ჩვენ მოვიგეთ ეს ბრძოლა, ჩვენ გავიმარჯვეთ ამარჩევნებში, როგორც იქნა ახლა მთავრობა გვეყოლება. ორივე მხარის მხარდამჭერები ფარ მაკაბის სასტუმროსთან შეიკრიბნენ, სადაც ოპოზიციის ლიდერი იაირ ლაპიდი და მისი მთავარი მოკავშირე ნაფტალი ბენეტი შეხვდნენ ნეთანიაჰუს სხვა ოპონენტებს, რათა გაეფორმებინათ კოალიციური შეთანხმება. ნეთანიაჰუს მხარდამჭერებს არ სურთ ისეთი მთავრობა, რომელსაც ლაპიდი ან ბენეტი უხელმძღვანელებს. მთავრობა კიდევ კვირანახევარი არ ჩამოყალიბდება. ისინი ერთმანეთში გააგრძელებენ ბრძოლას. შეთანხმება ჯერ კიდევ უნდა დაამტკიცოს ხნესეთმა ან პარლამენტმა. კენჭისყრა სავარაუდოდ მომდევნო კვირაში გაიმართება. თუ შეთანხმება დამტკიცდა, ეს ნიშნავს, რომ ლაპიდი და მისი პარტნიორები, რომლებიც სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები არიან, ნეთანიაჰუს 12 წლიან მმართველობას დაასრულებენ.